ვაგრძელებთ საუბარს ტექსტურ რეჟიმში მუშაობაზე. შევიდეთ ჩვენთან ვირტუალ ბოქსში. ვინაიდან ჩვენ ტექსტურ რეჟიმში ვმუშაობთ სუპერ იუზერის უფლებამოსილებით, სასურველია ეს გავაკეთოთ ვირტუალ ბოქსში. ვინც ის რა შეცდომას დაუშვებს, სისტემა გადასაყენებელი რო არ გაგვიხდეს. გამოვიძახოთ ტერმინალი და გამოვიყენოთ რა ბძანება sudo გამოტოვება ტირე პატარა i. მივინიჭოთ super user-ის უფლებამოსილებები, მოგთხოვა password-ი. შევიყვანეთ და როგორც ხედავთ, დოლარის ნიშანი გადაიქცა დიეზის ნიშნად. ამავე დროს user-ი ვირტუალი შეიცვალა თავარი user-ით root-ით. როგორც ვიცით, თუ არ ვიცით, უნდა ვიცოდეთ, რომ root-ი არის ესე იგი თავარი მომხმარებელი სისტემაში. ვირტუალი კი, ну, უბრალოდ მე დავარქვი ვირტუალი ლოკალურ მომხმარებელს, ჩვეულებრივ მომხმარებელს. პირველ რიგში ნახოთ, რომელ ტექსტურ გარსს ვიყენებთ ამჟამად და, ну, კი ვიცით, რომ ბაშია და ბაში ლინუქსის სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გარსია. მეტიც, ის წინასწარ დაშვებით განსაზღვრულია უბუნტუში და ხო, ეს ბაში წინა ვიდეოდან უნდა გვახსოვდეს, არის Burn Again Shell-ი. და უბუნტუში და უბუნტუს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვარიანტებში, მათ შორის უბუნტუ Mate-იაც, ბაში არის წინასწარ დაშვებით ტექსტური სამუშაო გარსი. იმისათვის რომ ნახოთ, იმისათვის რომ გავიგოთ, რომელი ტექსტური გარსი არის ჩვენ სისტემაში, უნდა ნახოთ ფაილი PASVD, რომელიც ETC კატალოგშია. ამისათვის გამოვიყენოთ ბძანება CAT-ი. CAT, როგორც გითხარით, CAT-ს გამოხავს ფაილში არსებული შინაარსი ტერმინალში, მაგრამ ის არ არის რედაქტორი. PAST, მერე root-ი ETC და მერე ETC-ში არსებული ფაილი PASVD. PASVD. მივცეთ Enter-ი დავაჭიროთ. როგორც ხედავთ, აქ უამრავი სტრიქონი არის. ეს ყველა სტრიქონი ფაქტურად მომხმარებლები არიან, მაგრამ სისტემაში არსებული ესა თუ ის ფუნქცია, რომელიც მოიხმარს ამა თუ იმ სხვა ფუნქციას სისტემაში, და აქ ბოლოში ვხედავთ ვირტუალი და მის გასწვრივ არის bin bash, ანუ ნამდვილად ჩვენი სისტემა მოიხმარს bin bash-ს, რაც ნორმალურია, ვინაიდან უბუნტუში, როგორც გითხარით, წინასწარ დაშვებით სწორედ ეს ტექსტური გარსია გამოყენებული. ტექსტური რეჟიმის კონტროლისათვის არსებობს ორი სხვადასხვა დონე, რომლებიც აკონტროლებენ, ну, ერთ შემთხვევაში ერთ დონეზე ერთ-ერთი მათგანი აკონტროლებს გლობალურად პარამეტრებს, ანუ მასში გაწერილი პარამეტრები ეხება ყველა user-ს, რომელიც ამ სისტემაში არის, და არის ლოკალური მაკონტროლებელი სისტემა, რომელიც ეხება მხოლოდ იმ კონკრეტულ user-ს, რომელსაც უკავშირდება ეს პარამეტრები. გლობალური მაკონტროლებელი პირობები, პარამეტრები შეგვიძლია ვიხილოთ იგივე ETC კატალოგში, ფაილში profile. მოდით ახლა გავწმინდოთ ეკრანი ბძანებით clear და შევიყვანოთ ბძანება nano. ვიმიმინდოდა, მაგრამ მოდით სანამ ამას ვნახავთ, ვნახოთ ვიმი მაქვს თუ არა, vim etc profile. ხო, ვიმი არ მიყენია, ამიტომ მოდით დავაყენოთ ვიმი. ახლა ფაქტურად გადახვევა ერთგვარი ჩვენი მიზნებიდან, მაგრამ ბარგამ ინსტალაციაც ვნახო. ვინაიდან ჩვენ ვართ super მომხმარებლის პოზიციაში, ჩვენ შეგვიძლია აღარ გამოვიყენოთ ბძანება sudo, ანუ რომელიც ჩვენ ლოკალურ user-ში ვიყენებთ ხოლმე, და პირდაპირ დავწეროთ apt get install vim.
მეკითხება დავაყენო თუ არა IIS-ზეუნები აქ მითხრა რომ 30 მეგაბაიტი იქნება დაკავებული ამ პროგრამის მიერ. კეთილი, მე მგონი ვიმ დაგადა, ისე გავწმინდოთ ეკრანი. Clear. სინამდვილეში როცა clear წერთ ეკრანი მაღლა იწევს, თორე ეს არსად არ იშლება ეს დაწერილები. და ახლა მოდით ისე დავწეროთ vim etc profile. გაგახსენებთ რაზე იყო საუბარი, ანუ ჩვენ ახლა შევდივართ etc კატალოგში არსებულ ფაილში, პროფაილში, რომელშიაც გაწერილია ის გლობალური პარამეტრები, რომლებიც აკონტროლებენ bin bash გლობალურ დონეზე. ანუ ისეთ პარამეტრებს აკონტროლებენ, რომლებიც ყველას ეხება, ყველა user-ს ეხება სისტემაში. მივცეთ enter-ი. არაფერი არ გამოიტანა. ეს ძალიან უცნაურია, რო გითხრათ. control ძალიან უცნაური რამე მოხდა. ისე გამოვიდეთ აქედან. და სხვა ტექსტური რედაქტორი გამოვიყენოთ. შესაძლებელია ვიმი დასაკონფიგურირებელია, ამიტომ გამოვიყენოთ nano. nano etc profile. profile. აგერ პროფაილში როგორც ხედავთ born shell-ის გლობალურ პარამეტრებს, აქ ბევრი სხვადასხვა ინფორმაცია. მათ გასაგებად საჭიროა იმ პროგრამირების ენების ცოდნა, რომელზეც ეს პროგრამაა დაწერილი, მაგრამ ეს არ არის ჩვენი დღევანდელი საუბრის მიზეზი. მთავარია ვიცოდეთ, რომ აქ შეგვიძლია ვნახოთ აი ეს PS1, აი ეს PS1 პარამეტრები, იგივე prompt statements-ები. ყველა აბზაცი, ახალი აბზაცი იწყება ამ PS1 და მასში გაწერილია რაღაცა. აი კაც არის PS1, მასში არის გაწერილი, თუმცა ეს დიეზითაა წინდეს, ეს ტრიკონი არ იმუშავებს წესით. აი ეს S1 PS1-ია, მეორე PS1 აქ არის. და ამ პროგრამაში ასე გამოიყურება ყოველი ახალი სტრიქონის დასაწყისი PS1-ით იწყება და ეს ყველაფერი ტექსტური გარსის პარამეტრებია. მათი დახმარებით შესაძლებელია შეიცვალოს ტერმინალის ინტერფეისი, სტრიქონების შემადგენლობა და ასე შემდეგ. შეიძლება ისე შევცვალოთ პარამეტრები, რომ აი ტერმინალში ყოველი ახალი სტრიქონი არაჩვენებდეს მომხმარებლის სახელს. აი რო გადავდივართ control x რო გამოვალთ, აი შეიძლება ისე გავაკეთოთ, რომ ყოველი ახალი სტრიქონი არ იყოს აი ესე დაწერილი. შევცვალოთ ან და შეფერვა შევცვალოთ და ასე შემდეგ. სხვადასხვა ფერით იყოს შეფერილი ბძანება, სხვადასხვა ფერით იყოს შეფერილი, სხვა ფერით იყოს შეფერილი ბილიკი კატალოგამდე და ასე შემდეგ. რაც შეეხება born shell-ის ლოკალურ მომხმარებლის პარამეტრებს, ის შეგვიძლია ვნახოთ home დირექტორიაში. ახლა ჩვენ კი ვართ root-ში. root-ის home-ში. ეცეთ, ნახოთ აქ არ გვაქვს lsa. ხო, აქაც ყოფილა. ხო. ნახოთ ერთი წამით აქაც ეს პროფაილი. თუ დააკვირდით, მე ls-ი ბძანება რომ მივეცი, არაფერი არ გამოვიდა, ანუ კატალოგში არ იყო ხილვადი ფოლდერები და ფაილები, მაგრამ როდესაც შევყვანე ls გამოტოვება -a, ამ შემთხვევაში გამოჩნდა ის ფაილები, რომლებიც ჩვეულებრივ არ ჩანს. მათ წერტილი აქვს წინ, თუ დააკვირდებით. ეს არის დამალული ფაილები და ფოლდერები.
Модит, нахот ехла локалури профили. Башис. Кат, цертили, профили. Акукве, рогорц хедавт, кацерилия, упро наклеби тексты арис. Та, ხედავთ რომ არის გადამისამართება ბაშერსიზე, აი თქვათ აი ამ ფაილში. ფაქტიურად რა ხდება? ძირითადად აქ შენახულია ერთგვარი სცენარი და შეგვიძლია სცენარი ხოლო დანარჩენი ხდება ბაშერსი ფაილში, სადაც ხდება გადამისამართება აი ამ პროფაილ ფაილიდან. Შევიდეთ ახლა ბაშერსიშიც. At bash rc აიქ უკვე შეგვიძლია კონკრეტულად შევცვალოთ გარკვეული პარამეტრები. Bash rc-ში გაწერილია აბსოლუტურად ყველაფერი რაც ეხება ლოკალურ ტექსტურ რეჟიმს. Ანუ ჩვენ ახლა ნახეთ რა განვიხილეთ ისეთი ბრძანებები როგორც არის sudo i გამოვიყენოთ sudo i რომის დახმარებით მივიღეთ super მომხმარებლის უფლებამოსილებები ls-ი ანუ list-ი ls-a ანუ გამოაჩინე ყველაფერი გარდა ამისა ჩვენ წინა ტერმინალში რო ვიყავით გამოვიყენეთ გამოვიყენეთ ბძანებები ხო ქათი აქაც გამოვიყენეთ პრინციპში შევეცადეთ ვიმი გამოგვეყენებინა მაგრამ არ გამომივიდა და მის მაგივრად გამოვიყენეთ სხვა ტექსტური რედაქტორი რომელსაც ჰქვია nano ეს ბძანებები მოდით ახლა უბრალოდ თვალსაჩინო რო იყოს კლავ ჩამოვთვლი ასე გამოვიყენეთ უში კათ ბძანება გამოვიყენეთ ls ბრძანება lsa ანუ გვაჩვენეთ ყველაფერი vim მაინც დავწერ vims კი მე ვერ გამოვიყენე მაგრამ დავწერ ასეთი ტექსტური რედაქტორი არსებობს nano გამოვიყენეთ და რო არ გამომჩეს რაიმე ხო მე მგონი მეტი არაფერი ხო sudo i გამოვიყენეთ კიდევ ბრძანება ამ მოკლე ვიდეოში მოკლედ ეს 6 ბრძანება განვიხილეთ. შემდეგ ბრძანებებს განვიხილავთ შემდეგ ვიდეოში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ სასარგებლო იყო ეს ვიდეო თქვენთვის და მოგეწონათ, გთხოვთ არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ ეს ვიდეო.